Ajaris Ganatlebis Saministroshi Britanetis Sabchos Khelovnebis Direktor Graham Sheffield Umasbindles. Gatsnobiti Khasiatis Shekhvedraze Mkhareebma Kulturis da Ganatlebis Mimartulebit Tanamshromlobis Perspektivebze Isaubres. Shekhvedras Utsqebis Tsarmomadgenlebi Umaglesi Sabchos Ganatlebis Komisiis Tamjdomare da Britanetis Sabchos Kulturis Departamentis Tsevrebi Daesnen. Vizitis Pargleshi Britanetis Sabcho da Ganatlebis Saministro Tanamshromlobis Memorandums Gaaformeben. Saministro, მათთან დახურციებს ის პრობლემებს, რომელიც ეხება თეატრალურ ცხოვრებას, კინოხელოვნებას, ან კინოხელოვნების საწყის მშენებლობას ჩვენს რეგიონში და ეს განვლილი პერიოდი და ის გეგმები, რომელიც გვაქვს ჩვენ მომავალში, გარკვეულწილად სიმბოლურად გაფორმდება მემორანდუმის სახით, რომელსაც გააფორმებს ერთი სხვები ტენდის საბჭო და მიიღოს ნოვაჩელის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში და ეს ვიზიტი არის კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ გავეცნო ახალ იდეებს. მოხარული ვარ იმით, რომ ბრიტანეთის საბჭო განათლების სამინისტროსთან უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობს თეატრალური პარტნიორობის პროექტში. ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა ის ძალისხმევა, რომელსაც განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო დებს კულტურის განვითარების სფეროში.